ერთხელ მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვება ქრონიკას. ახალ ამბებს ამ დროისთვის ლიგა დურიაშვილი გაგაცნობთ. Რუსთავის მწერალ შემოქმედთა კავშირის სახლის გასხვესების შემდეგ აქტუალურია საკითხი, სად გააგრძელებენ შემოქმედებით მოღვაწეობას რუსთაველი მწერლები. საქართველოს მწერალთა კავშირის, რუსთავისა და ქვემო ქართლის ორგანიზაციის წევრები წლებია საკითხზე რეაგირებას ითხოვენ. 10 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც რუსთავში მწერალთა სახლი აღარ ფუნქციონირებს. საზოგადო მოღვაწეებმა შენობა რეაბილიტაციის პირობით დატოვეს, თუმცა საბოლოოდ ქუჩაში აღმოჩნდნენ. Მეგობრობის 10 ნომერში მდებარე მწერალთა სახლი მაშინდელმა თვითმმართველობამ 2008 წლის 10 ნოემბერს აუქციოზე 142.447 ლარად გაყიდა. რა ცვლილებები განახორციელდა ამ კუთხით დღევანდელმა ხელისუფლებამ და როგორია მწერალთა კავშირის პოზიცია? ნახეთ კვანცა სანაიას სიუჟეტი. Ამ დროისთვის რუსთავის მწერალ შემოქმედთა კავშირი შემოქმედებით საქმიანობას მოსწავლე ახალგაზრდობის შენობაში მათთვის დროებით გამოყოფილ ფართში განაგრძობს. მწერლებისთვის ფართი ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით გამოიყო, სადაც შემოქმედებითი და საზოგადო საქმიანობისთვის გამართული ინფრასტრუქტურა და ინვენტარი მოეწყო. როგორც სახელოვნებო გაერთიანებათა ცენტრის დირექტორი მარიკა ფიროსმანაშვილი ქრონიკასთან საუბარში განმარტავს, მწერლებისთვის ფართი დროებით გამოიყო და ის უკვე მწერალთა კავშირის განკარგულებაშია. Ფართი გამოიყოთ მათ მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში რუსთაველის ქუჩაზე. ეს ადგილი, რომელიც მათთან ერთად დავათვალიერეთ და შეირჩა, გავარემონტეთ კიდეც, ფანჯრებიც ისეთ შესატყვისობაში მოვიყვანეთ, იატაკი დავაგეთ, რა ვიცი, ყველანაირად შევავლეთ ხელი. Самомолод Русавис Мцералта Кавшири срулат функционирების და ადგილობრივი მწერლების შემოქმედებითი საქმიანობის აქტიურად გაგრძელებისთვის ხელისუფლებამ რუსთავის მწერალთა კავშირს ფართი 13 ასურელი მამის სახელობის ადმინისტრაციული ერთეულის ამ შენობაში გამოყო. Საკრებულოს წევრის ელზა ლეკვეიშვილის ინიციატივით ფართის გადაცემის შესახებ გადაწყვეტილება საკრებულომ მიმდინარე წელს მიიღო. Საქმეში ჩართული იყო სამხარეო და ცენტრალური ხელისუფლება. Ფართის გადაცემა მოხდა, თუმცა ამ დროისთვის შენობა ინფრასტრუქტურულად მოუწესრიგებელია და რეაბილიტაცია საჭიროებს. მოგხსენებათ, აი ამ შენობაში დაიდებს ბინას რუსთავის მწერალთა სახლი. Მათ წლების განმავლობაში იცით არ ქონიათ ფართი და მე ვთვლი ჩვენი ხელისუფლების დიდ მიღწევად, რომ ეს ფართი მათ გამოეყოთ. მეორე მესამე სართულზე განთავსდებიან, 230 კვადრატული მეტრი გახლავთ. Ფართი საკმაოდ გასაკეთებელია, გასარემონტებელია. ძალიან დიდი იმედი მაქვს ახალი ხელისუფლება, ბატონ ირაკლი ტაბაღოვა დაადგას ამას და ძალიან მალე ჩვენს წერილებს ექნებათ ძალიან კარგად კეთილმოწყობილი ფართი. Да и меди макс ისინი ძალიან შემოქმედებითად გასლიან მუშაობა. Აღნიშნული ფართის გადაცემის პროცესში ჩართული იყო რუსთავის მწერალ შემოქმედთა კავშირი. ქრონიკა შემოქმედების აზრით დაინტერესდა. რუსთავის მწერალთა კავშირის თავმჯდომარე მარინე ცხვედიაშვილი ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ მწერალთა კავშირი დროებითი ფართით სარგებლობას შეუდგება, თუმცა იმედოვნებს, რომ ახალი მერის შენობის რეაბილიტაციასაც დააყენებს დღის წესრიგში. Ეს გახლავთ დაახლოებით 230 კვადრატი მეორე და მესამე სართულზე არსებული ფართი და იქ არის ძალიან კარგი დარბაზი. აი ქალბატონ ელზას სწორედ ამიტომაც უნდოდა კიდევ მოწადინებული იყო, რომ ეს ფართი ყოფილიყო ჩვენი. ხო, სადაც ჩვენ ჩავატარებთ ლიტერატურულ შეხვედრებს და ასევე სხვა ღონისძიებებსაც და არის კიდევ სამუშაო ოთახები. ჩვენი უპირველესი ამოცანა არის ის, რომ აი ახალ მერს შევხვდეთ, დავარწმუნოთ იმაში, რომ ჩვენთვის ძალიან აუცილებელია და საჩქაროა ის იმ მოცულობის ფართი, რაც კეთილი ნებით გადმოგვეცა. ჯერი ახალ ხელისუფლებაზეა, მოხდება თუ არა მწერალთა კავშირისთვის გამოყოფილი ფართის რეაბილიტაცია და საჭირო ინფრასტრუქტურის დროული მომარაგება, რათა რუსთაველმა საზოგადო მოღვაწეებმა შეძლონ სრულფასოვანი საქმიანობა. ეს უკვე მას შემდეგ გაირკვევა, რაც ახალი თვითმმართველობა უფლებამოსილების განხორციელებას ოფიციალურად შეუდგება. დავით კირკიძაძემ თბილისის საქალაქო სასამართლოში საინფორმაციო პორტალ პრაიმტაიმის წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა. საქმე სტატიას ეხება, სადაც ნაციონალური მოძრაობის რუსთავის ოფისის გასხვისებაზეა საუბარი. კირკიძაძეს მიაჩნია, რომ პორტალმა ცრუ ინფორმაცია გაავრცელა, თუმცა ადასტურებს, რომ ოფისი ნამდვილად გასხვისდა. ვინ არის შენობის მფლობელი, სადაც ნაციონალური მოძრაობა რუსთავში 2003 წლიდან საქმიანობდა და სად განთავსდა პარტიის ახალი შტაბი? ნახეთ ანი ხუციშვილისა და აჩიკო ზუბალოვის სიუჟეტში.
Национальный мозраобис Руставис описи гайгида. Руставшис спортис ор номершим дебарешен обасадат спортис районули описиориета саммит лидан функционирабда асоцда отхиятас ларад газхуиста. Шен обисахалим плобели организация ахли бейтис хамзгонели наминг гусейновия. Тавад национальный мозраобаки ахал описи гадаса сладем задеба савараудо дахали описи мезхешулис куча заикнеба. Эртиан национальный мозраоба кушин гламде. Функционер да, хорошо колебись танахмат. Имало мы самарце, эхла, что он ведет опис, но мы сейчас выкидываем и газелос мушабас калак руставши. Рекорд партии сэртерти лидеры Давид Киркит от Экроника стан саубарш. Схадабс танхам тлиенет партии с бюджетчи када и рицхада, а мы сейчас обами си документация сарсебабс. Лишенуба, ромалиц, их уэртиан национал мазробис кутнилеба, гайги да эрти туисцин, маши гадахты ликна, асоз да утхета силари, да, сейчас обами сата истанха, Тлианат банки смешивают бит, мухта артия национальный мозрабис ангарисе. Ромли сейчас как информация, самому суровот. Три данга кидо сам мецо да. Аудити сам сакур, сакур сканони гаон дебулеб да. Дресс в социалок селапши кавцал да информация описис касхуся бис процесс тандак авширабит. Са информация саган до прайм да има гамо кокна интервью пиртан ромелиц описис касхуся бис процесс шимонец илеб да. Тум там си виня оба саган до смети табули аракус. Инкогнито респондент из Саубропс ром Давид Киркит адземас описис касхуся баши дахмара бис туис танха шепирда. Тум за болос танха арга да ухада. Рамадин ма са информация порталма гавцала сру информация титкоста анонимур. Адамиан затягнул бит, мы мати на удак шевитане сарчели. Эс Адамиан бит срубрал, да бит стрелбне шеяла хат чеми репутация. Мы мати на удак трес шевитане сарчели. Тпилиси са калакоса саматлоши, мат моуцев тит коста. Анонимури Адамиан исмоку ана са саматлозе да. Чо не бисмитсема, шем дек чеми на бижик не баром. Насти сини каму ашкаро бен тит коста арсе була Адамиан суин спрал смотебс каркол чо не беше ми аусилот ми марто прокуратурас. Арестор информации из Гаврсела бы стуставит Киркит адзен прайм таймис и неагмнек тпилиси сакалаку сасамартлоши дрес тарчели шейтана. Рачехеба спорт и сор номер шиарсе был опис и сукуэ намик гусейно бис сак утреба. Хол националури модро бис Руставис организация ахали опис из презентация суахуэс момовал шигегмавс. Софлио Мосахлео бист хутмет процент шесть годули шесть адзлаблобы бис мконе бирабит армуат генен. И сертерти гола за дедич гупиам Софлио шим мцире собатешорис, ромле бит хшират урадгэ бис мигмар чебиен. Проблема с армуат генс шесть годули шесть адзлаблобы бис мконе бирта шесть адзлаблобы бис реализеба мати интеграция да сазога добры в стикете эбзе тенебари хелми сацудамаба. Кроника Рустав шим цховреб шесть годули шесть адзлаблобы бис мконе бирабит зинаши арсе блукаму цо эбзе моги лобат. Рап иробеб шиуц эут цховреба рап ольдика сатарабс муниципалитети да распикрупс Ара сам тавропо секторы. Теми седалевит кванца сенайя. Репортажи момзадебулия антистигма мудзреоба дайнахе квелапери спарглебши. Кампания дайнахе квелапери мемдинереобс кайрос баушта пондис инициативите да еврок авширисе да Америки саэрташорисо гармитаребе саагентос мхардаджарит. Схоребе Моухерхебел Калакши, асетия отсда тертметицлис Ия Берошвилис реалоба. Ия гуйгоба ром, хелмисас доми гаремоз арарсебобис гамо пактобриват шида патимробистус арис ганзирули. Калакши шесабамиси инфраструктурис проблема мистус сакутари сахлис грублидан ицгеба. Амис мизезики Ия садербазоши арсеболи бандусия. Арсемицлия, када адгилеба джерки да имитом ром, туфин мегорди тармекула и седац меджирда. Когда вас трогали, мы делали загорди тарамин гаудес, мы чем твитон верши утлебти, таре басим тро, сиерари, гатил мы згубили рогорц мы матхупс. Зок джелари момент, иро мин да гашла мы твитон. Та верва херхе бджали ми даро армак электроэтли, да чоле брюэтли, рогорц хлам взивар да вар, а сатиет утфелва херхе бгашла сим тро, мы шнега да вардни. Мюнхедева Димисаром, Андусеби, Руставши, Саджаро, Самсахурепседа, Самдицину, Дата Себулевепши, Гантав Себулия, Шесхутули, Шесазлеблобис, Мконе, Биребида, Матим Шоблеби, Ахнишнавен, Ром, Калакши, Арсебули, Инфраструктура, Матигада, Адгилебистус, Арцак, Марисиада, Арцу, Сабтхо. Я рада, если мы отсюда были, транспорт из Сашували Баро, что не шли бы, а вы ванну транспорт, что гада вы ванну, мы уже отгрызли. Ханди хан башу без твист далиан каргия, как она хайзе, маграм, что я был твист, вот, качере были бы. Когда отгиле бастанер, та ческу тули шесазлебобис мконе, бире без твист роставши социалური интеграция с мишнелованной проблема. Сазогаду эбрю цхоре башимати чарту лобис гансазделат калакши мэрии сада сакреблос мир дарсе були, ческу тули шесазлебобис мконе пирта центре функционирепс. Иги нулидан отздат самец ламде бенефициарепс эм сахуле баром лебит схвада схва сахис программе бши ариан чарту леби. Мы аксавлоб беураме, стихасавлоб,
კომპიუტერს სწავლობთ, პროგრამებს, სხვადასხვა პროგრამებს, რაც არ ვიცი, იმ პროგრამებს სწავლობთ. მუსიკას, ეხლა მუსიკას სწავლობთ, ხალხურ მუსიკებს სწავლობთ, რაღაც ღონისძიება უნდა დაიგეგმოს და იმ ღონისძიებაში უნდა მონაწილეობაც მივიღო. აქ რო შემოდივარ, ჩემთვის მეორე ოჯახია ჩემთვის და პირიქით აქ ჩემთვის არის მშველა. აქ რო შემოვდივარ, გარეთ რო გავდივარ, გარეთ არაფერი არ არის ისეთი საინტერესო როგორც აქ. Центрში განსაკუთრებულ ყურადღებას ბავშვებში საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართვისთვის აუცილებელი უნარების გამომუშავებას აქცევენ. საჭიროებიდან გამომდინარე მოქმედებს ინდივიდუალური მომსახურების პროგრამაც. ჩვენ გვაქვს ბავშვთან მულტიდისციპლინური მიდგომა და როდესაც ბავშვი მოდის ჩვენთან, თავდაპირველად ხდება პირველადი შეფასება, ასე ვთქვათ, შემდეგ ხდება უკვე მიზნების გაწერვა და აი ამ მიზნების შემდეგ ვიწყებთ უკვე მუშაობას ბავშვთან. მუშაობთ როგორც გუნდურად, ასევე ინდივიდუალურად. გააჩნია ბავშვის საჭიროება, უფრო მეტად რას მოითხოვს. Да, родисац бавши ჩვენთან მოდის, ჩვენ ვცდილობთ რომ შემდეგ ბავში ჩამაგრებული იყოს ინკლუზიური ბაღის ჯგუფში და აქაც ჩამაგრება ხდება ეტაპობრივად. Რა პოლიტიკას ატარებს ადგილობრივი ხელისუფლება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის ინტეგრაციისთვის და რამდენად მიუწვდებათ ხელი რუსთავში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მუნიციპალიტეტის მიერ შემოთავაზებულ სერვისებზე? ამ კითხვით ქრონიკამ ქალაქ რუსთავის მერის მოადგილეს მიმართა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები რუსთავში სარგებლობენ სხვადასხვა სოციალური პროგრამებით. ამ პროგრამებიდან აღნიშნავ ინდივიდუალური სამედიცინო დახმარების პროგრამას, ასევე კიდევ ერთ ინდივიდუალურ დახმარების პროგრამას, რომელიც კომუნალური გადასახადების სრულ სპექტრს მოიცავს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს ქალაქში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დღის ცენტრი, რომელსაც აფინანსებს ქალაქის ბიუჯეტი და იქ აქვს ჩვენ 155 პირი, ინკლუზიური პირები და სკოლამდელი ასაკის 60 ასაზრდელი. ამ პროგრამების გარდა წლის სხვადასხვა დროს ეს იქნება დღესასწაულები, როგორც საერო ასევე რელიგიური, ჩვენ ამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის სხვადასხვა ღონისძიებებს ვახორციელებთ და ვცდილობთ, რომ ვიყოთ მათთან ხშირ კონტაქტში და ისინი იყვნენ ასევე ჩართული სხვადასხვა პროგრამებში, რომლებიც მათ ადაპტირებას შეუწყობს ხელს. რამდენად პასუხობს მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელებული აქტივობები რუსთავში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემებს, ადგილობრივი ხელისუფლების პოლიტიკის შეფასება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემებზე მომუშავე არასამთავრობო სექტორს თხოვეთ? შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი სახლიდან რომ გამოდის, წინააღმდეგობას მაშინვე აწყდება. შესაბამისად გაუჭირდება შემდგომში სხვადასხვა პროექტებში ჩართულობა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჯერ გარემო უნდა გადაადგილდეს თავისუფლად, რომ მიაღწიოს დანიშნულების ადგილამდე. მინდა შევეხოთ ხის ცენტრებს, იმიტომ რომ შეიძლება არის სერვისები, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს არ არის ხარისხიანი მიწოდებული სერვისი. სამწუხაროდ არ ხდება კონტროლი, კონტროლირებადი არ არის ეს ხის ცენტრები და მე დიდი სურვილს გამოთქვამ, რომ შემოწნეს ეს სერვისები შეზღუდული შესაძლებლობების კუთხით, რამდენად ეფექტურია მათთვის. არასამთავრობო სექტორში აცხადებენ, რომ არსებული რეალობის შესასრულად პრობლემებზე ხმამაღალი საუბარია საჭირო. საუბარი, რომელიც საზოგადოებასა და სახელმწიფოს ყველასთვის ხელმისაწვდომი გარემოს შესაქმნელად აქტიური ნაბიჯების გადადგმისკენ უბიძგებს. რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატის გიორგი ბეგაძის ინიციატივით რუსთაველმა მოსწავლეებმა თბილისის პარლამენტის შენობა დაათვალიერეს. ბეგაძემ რუსთავის 10 საჯარო სკოლის მოსწავლეებსა და დირექტორებს პარლამენტში საექსკურსიო ტურზე მომასპინძლა. საექსკურსიო ტურში მონაწილეობას ის წარმატებული მოსწავლეები იღებდნენ, რომლებიც გასულ წელს სამოქალაქო განათლების ოლიმპიადაში მაღალი შედეგით გამოირჩეოდნენ. საექსკურსიო ტური ქალაქ თბილისის პარლამენტის შენობაში საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარი წევრის ბიუროს ინიციატივით გაიმართა. დავიწყეთ იმ მოსწავლეებით, რომლებმაც გასულ წელს სამოქალაქო განათლების ოლიმპიადაზე მაღალი შეფასებები აჩვენეს და დღეს ისინი დაათვალიერებენ საქართველოს პარლამენტის ისტორიულ შენობას. ჩვენ უყურებთ ახალ დარბაზში, პლენარულ ცხოვრებათა დარბაზში, ასევე დაათვალიერებენ თამარ მეფის, დავით აღმაშენებლის, პირველი რესპუბლიკის ცხოვრებათა დარბაზებს
Да, у пикро продолжен саинтересова. Есть тури, мы саулы бисту, чем мы не бити турия. Есть программа как целдеба. Мы имеем окс, цельный беру ставил ахалгаз в доскол, мы саулы секне ваши сатри глуба. Ромесу Тумброн, Сакартулус парламент, Тбилишиц, Такутайшиц. Это არის пикроп ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოსწავლეებისათვის, ერთი როგორც მათი мотиваციის და ახალისების ძალიან კარგი საშუალება და მეორე ის რომ მათ კონდეთ პირდაპირ უშუალო შეხება საქართველოს პარლამენტთან იმ ორგანოსთან რომელიც იღებს ისეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებს რომელიც ამ ბავშვებისათვის მათი ცხოვრების განსაზღვრის დიდი მნიშვნელობის იქნება. Ასე რომ ფიქრობ რომ მსგავსი ტიპის ტურს რაც უფრო მეტი მოსწავლე დაესწრება და ჩაერთვება, გაცილებით უფრო სწორი აღქმები და მოლოდინები ექნებათ მათ თავიანთი ქვეყნისა და სახელმწიფოს მიმართ. Илья Чаучавадзис 180 წლის იუბილესთან დაკავშირებით რუსთავის ეროვნულ მუზეუმში გამოფენა სამშობლოს გუშაგი გაიმართა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო საგურამოს სახლ-მუზეუმის ექსპონატები, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დოკუმენტური მასალა და რუსთავის ეროვნულ მუზეუმში დაცული ნამუშევრები. საიუბილეო ღონისძიებას საინფორმაციო ხასიათი ჰქონდა და გამოფენილი ნამუშევრები მუზეუმში ერთი თვის მანძილზე დარჩება. Გამოფენას ქალაქის პირველი პირები, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები და სასულიერო პირები ესწრებოდნენ. Картель Эрс, Аразрос, Арц Кмиреби, Арц Мамулишвилеби, Арц Азогадо Могуацеби, Аракл Дамаграм, Мачорис Илья Ико, Каморчеули, да, Халхмат Сорет Амизгамо, Аркуэс Илья Мартали. Миси Цхоуреба, Миси Могуацеоба, Миси Сапикрали, Тлиана Тамкуэгнис, Садки Варзе Ико, Мимартули, да, и цитром болоса есть зварки видче, иратавис сам шоблос, а им идея бистуис ромелиц эриз гамоп хизлебас, мисторг зазе дакенебас да, момавали перспективис гансазурас иго мизунили. Зогада тилия чавчавадис сидиади дан гамом динаре, унебруве асете гамопенарис, ძალიან კარგი ჩვენი ქალაქისათვის, განსაკუთრებით მოსწავლეებისათვის, რომლებიც აქ მოვლენ და შემეცნებით თქვათ გამოფენა და დათვალიერება იქნება. Ექსპონატები არის ჩამოტანილი საგურამოს ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმიდან, ბევრი აუთენტური გამოცემა აქ და მინდა გითხრათ, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად უნდა ვისწავლოთ ილია. Გამოფენაზე წარმოდგენილი არის Илья Чаучавадзис Сагурамос музеумის экспонатები, მათ შორის Илья Чаучавадзис пиради ნივთები, მათ შორის იმ ტყვის ასლი, რომლითაც განეგმერა Илья. Ასევე წარმოდგენილი არის ხელნაწერთა ინსტიტუტის დოკუმენტური მასალები და დანარჩენი ჩვენი მუზეუმის ფონდებში მოძიებული документуры масалеби, мачорис мемориалури ნივთები. Დღეს უმნიშვნელოვანესი დღე არის, დაბადების დღე ადამიანის, რომელმაც და ფაქტობრივად საფუძველი შეუწყო ქართველი ერის ხელახლა აღორძინებას, ქართველი ერის თვითშეგნების გაღვიძებას. Არ იყო 19 საუკუნის 60-იან წლებიდან დაწყებული ერისათვის მნიშვნელოვანი საქმე, რომელშიც სათავეში თუ არა ერთ-ერთ წარმართველ ძალად არ ყოფილიყო ილია ჭავჭავაძე და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიც რუსთავის მუზეუმთან ერთად ეხმაურება იმ ფაქტს. Ак წარმოგენილი გახლავთ ჩვენი ბანერები, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დამზადებული ბანერები. Ასეთი იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. Დღის ყველა სიახლის ნახვა შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს. Მე კი ამით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.